თუ ხართ დაინტერესებულნი მიზანზე ორიენტირებული თანამედროვე მეთოდებით შეისწავლოთ სალაპარაკო ინგლისური და დაზოგოთ ფული, ენერგია, დრო და დაიღალეთ ამ კომუნისტური სწავლების სტილისტიკით, მე გთავაზობთ ძალიან საინტერესო ვიდეო გაკვეთილებს. მე ვარ სანდრო ეძგვერაძე, C2 დონის ინგლისური ენის მცოდნე, საერთაშორისო სერტიფიკატების მქონე ინგლისური ენის მასწავლებელი. ეს ვიდეოკრებული გათვლილი არის სალაპარაკო ინგლისურის შესასწავლად. მათთვის, ვისაც მინიმალური ბაზა მაინც აქვს ინგლისურის. იგი შედგება 24 საკითხისგან, რომელიც მოიცავს როგორც გრამატიკულ, ასევე ლექსიკურ საკითხებს. თითოეული გაკვეთილი დაყოფილია სეგმენტებად, თეორიის ნაწილად, მაგალითებად, ინგლისური ტექსტის ფორმატი და აი ამ ცოდნის ბაზაზე ქართული ტექსტი, რომელიც უნდა ვთარგმნოთ ინგლისურად. თითოეული საკითხის ხანგრძლივობა დაახლოებით არის 5-დან 10 წუთამდე. მაქსიმუმ 10 წუთი გახლავთ. ეს ძალიან პრაქტიკული საშუალება არის იმისთვის, რომ ნებისმიერ სიტუაციაში, როგორც კი გაქვთ თავისუფალი დრო, ესე ვთქვათ, ჩართოთ ეს ვიდეო ფაილი, მოისმინოთ, იქვე მაგალითები გააკეთოთ, იქვე თარგმნოთ და ის კონკრეტული საკითხები, რაც ჩამონათვალში გახლავთ, ძალიან მალე შეისწავლოთ. მოკლედ, სურვილის შემთხვევაში დამიკავშირდით და უფრო დეტალურად აგეხსნით რა და როგორ არის.